ვერ ნახდენდით ნინო წილოსანზე და სხვა დეპუტატებზე ზეწოლას, რომ მათ პროპორციულისთვის მხარი არ დაეჭირათ და ემუქრებოდით ოჯახის წევრებით, მათ შორის მისი მამის და მეუღლის დაკავებით. მათ წინააღმდეგ ისედაც საქმე არის აღძრული და ამას ვერავინ ვერ უარყოფს. ხოლო არ ვიცი რამდენად უნდა დავაკეთო კომენტარი გიგი უგულავას აბსურდულ ბრალდებაზე, თუმცა რადგან დამისვით შეკითხვა, გიპასუხებთ. ესე იგი, პირველი, აი ყველაზე დიდი ჩვენი ხელისუფლების უბედურება არის ის, რომ ისეთი ადამიანები, ქურდბაცაცა პირდაპირ სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, როგორიც იყო ბატონი უგულავა, რა დღეში ჩააგდო ქალაქში, როდესაც სხვა თეძოზე იდგა და სხვანაირად გადმოყურებდა ქალაქს, დღეს ვიმკით ამ პრობლემებს. ადამიანმა, რომელმაც მოიპარა 50 მილიონი და დღეს გარეთ დადის, ну ту ратом да рисквис амас ცოტა მოგვიანებით მე ვისაუბრებ ამაზე. ეს არის აბსურდული, ის ალბათ თავისი გადმოსახედიდან უყურებს ყველაფერს, თავისი მესენჯერიდან. ეს არის ძალიან დიდი ტყუილი და სიცრუე. მე ვარ პარტიის გენერალური მდივანი, რა თქმა უნდა კონსულტაციებში და მოლაპარაკებებში ვიყავი ჩართული და ვიყავი იმ მიზნით, რომ ჩვენ შეგძლებოდა არსებული საარჩევნო სისტემის ცვლილება გაგვენხორციელებინა. თუმცა როგორც ნახეთ, ეს შედეგი არ დადგა. და ნუ მოხდა ის რაც მოხდა. ზეწოლას თქვენი მხრიდან ადგილი არ ქონდა. არა, რა თქმა უნდა, რა სასულიერო. არც ოჯახი დამხრება. ბატონო გახი, თქვენ არა თქვენ. ერთი ადამიანი ვიყავით, რამდენი წელია პოლიტიკაში ვარ. არა მხოლოდ ჩემი თანაგუნდელების მიმართ, თუნდაც განსხვავებული აზრის მქონე ადამიანების მიმართ, ერთი შემთხვევა დამისახელეთ, რომ ჩემი თანამდებობა რაიმე ბოროტულად გამომეყენებინოს. ერთი შემთხვევა დამისახელეთ, რომ ვინმესთან რაღაც არასწორად მიმემართოს, არასწორად მქონოდა კომუნიკაცია, ვიღაცა დამეჩაგროს ანან. ერთ შემთხვევას ვერ დამისახელეთ ასეც. შეხვედრები იყო დილით პარლამენტის თავმჯდომარესთან და რამოდენიმე ჩვენს პარტიის წევრთან ერთად. დეტალები ცოტა გამიჭირდება, არ ვიცი უბრალოდ და დაველოდო. თუმცა გადაწყვეტილება, რომელიც იქნა გაჟღერებული მათი მხრიდან, ნუ ეს მათი პოზიცია არის, მათ მიიღეს ეს გადაწყვეტილება. მე უბრალოდ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, როგორც გუნდის წევრი გამიხარდებოდა, თუ ეს ადამიანები ჩვენთან ერთად გააგრძელებდნენ მუშაობას. დღეს ყველაზე მეტად ჩვენს ქვეყანას რაც ჭირდება, ეს არის სიმშვიდე, ეს არის სიწმარე და რაც თავარია, ქვეყნის სწრაფი განვითარება. არჩილ ქალაკაძის განცხადებაზე რომ გითხრა, თქვენ ცემზადებით მაჟორიტარული პროპორციული არჩევნებით, რომელიც ჩატარდება 2020 წელს. Ну, мзаоба, зогодат арчевнების მიმართულებით დიდი ხანია უკვე დაწყებული გვაქვს. ჩვენ ბევრი შეხვედრა გავმართეთ რეგიონებში, ასევე თბილისის რაიონულ ორგანიზაციებთან. თვითონ სისტემას რა შეეხება, მოლოდინი იყო იმისი, რომ იქნებოდა ახალი სისტემა, თუმცა ну, ეს გადაწყვეტილება ვერ იქნა მიღებული. Ну, თვითონ რა შეეხება იმ კონკრეტული депутатების მაჟორიტარების გადაწყვეტილებას, ჩვენ გუნჩი კონდა სერიოზული პრობლემა. მე ამაზე გუშინაც ვისაუბრე და ეხაც არ მოვერიდები ამაზე საუბარს. იყო ასთა სხვადასხვაობა, იყო ძალიან დიდი ალბათობა იმის, რომ უმრავლესობა დაშლილიყო და ну ეს რა თქმა უნდა, მხოლოდ და მხოლოდ ჩვენი ოპონენტების ციკლზე დაასხავდა წყალს, ის რომ უმრავლესობა დაშლილიყო, შეფერხებული იყო ჩვენი ყველაზე დიდი ინსტიტუტის პარლამენტის მუშაობა. ახლა არ არის ამის საფრთხე. ამის საფრთხე არ არის ნამდვილად. ზუსტად ამის გამო იყო გადაწყვეტილება მიღებული, რომ თავისუფალ კენჭისყაზე დაყენებულიყო ეს გადაწყვეტილება. მოსანების ძინავდა პროპორციული არჩევნები. არ ჩავარდებოდა ეს კანონპროექტი. არ ვიცი, ვერ გეტყვით. არა, მე ინფორმაცია არა მაქვს. თქვენ არაერთხელ გითხოთ, რომ კანონპროექტი არ ჩავარდებოდა, თუმცა სხვა რეალობი მიიღეთ გუშინ, რა მოხდა, შეგიძლია გითხრათ? Ну, რაც მოხდა, მე მგონი ყველამ კარგად ვიცით, ხო? დეპუტატების გარკვეულ